მოგესალმებით, მე ვარ ყოველ დღესმე წარმოგიდგენთ თუ როგორ დავბუსტოთ გრაფიკებ, ანუ Fortnite-ში და ასევე FPS-ში. ზოგთან შეიძლება FPS-ში არ მუშაობდეს, მაგრამ უნდა მუშაობდეს რაც ისეთ. მოკლედ, პირველ რიგში გადახვალთ და დაუნლოდს იმასაც და ჯერთან აქ ხა დავარესეტებ. Download this file. აი ეს ყველაფერი აღწერაში იქნება. მე ჩაწერთ ამ download notes მისცემთ და დაიწყოს გადმოწერას. მერე მოკიდეთ ამას და ჩააგდეთ აი აქ ესე desktop-ზე. და მე extract here. ვისაც კარგი კომპიუტერი აქვს და კარგი გრაფიკები, უბრალოდ არ გიჩნდეთ ეს რო გამეორეთ ეს თეფები, იმიტომ რომ ანუ შეიძლება ვერ იგზნოთ და ვერ იგზნოთ რა, ანუ ვერ მიხვდეთ თუ შეიცვალ თუ არა, იმიტომ რომ თუ კარგად გიჩვენებს აღარ არის საჭირო. ეს უბრალოდ იმისთვის არის, ვისაც ძალიან ცუდი კომპიუტერი აქვს და ვერ უკაჩვებს Fortnite-ი და უკაჩვებს, მაგრამ ცოტათ დაბუსტვა უნდა FPS-ების და რამე, ასე რომ ვისაც კარგი კომპიუტერი აქვს, არ გამეორეთ ეს თეფები, თხოვნა. თუ გინდათ გააკეთოთ, მაგრამ არ იქნება შედეგი ჩემი. და შეგვიძლია ახლა უკვე დავიწყოთ. უკვე რომ შეხვალთ, შეგიძლიათ უნდა მისცეთ config და მე უნდა მისცეთ recommended. ანუ აქ ბევრი რამე არსებობს. High-end-ი ან თუ კარგი კომპიუტერი გაქვთ, მაგალითად 16 GB-იანი RAM-ი, GTX 1050 და რამე ეგეთი, low-end-ი აი ვისაც i3 აქვს და რაღაც ეგეთი და recommended ან თვითონ არჩევს ყველაფერს. მე დავაჭედი recommended-ს, თვითონ არჩევს ყველაფერს და აქ გამზადებული ყველაფერი. შემდეგ რაც გინდა თუ დააჭერთ იქნება პროცენტი აპდატა და წერთ ამას და პროცენტიზე. მერე მის გადაგიყვანთ ალბათას. დააჭერთ მე აპდატას აქედან და გადავალთ ლოკალში. აქ უნდა იპოვოთ მე Fortnite game. მე saved config Windows clients მისცემთ და ყველაფერი აქ არის. ამას მე წაშლით. ეს თავისი Epic Games-ის ფაილებია და ჩააგდებთ ამ ინფოში ხა. რაღაც მჭირხმაზე ამებს ჩააგდებთ. მოკლედ მე შეინახავთ ამებს. ეს თვითონ აქედან გამოყვალთ და ამებს შეინახავთ. ეს დარჩება აქ და ეგ ანუ თვითონ გრაფიკები ყველაფერი მზად არის ამ იმაში. ამის მერე კი შემდეგი step მოდის. მოკლედ მეგობრებო, შემდეგი step არის რომ ისე დააჭიროთ ამ პაპკას და შეხვიდეთ optimization-ში. მერე მოგიწევთ დააჭიროთ ან Fortnite extra custom launchers და მოკლედ მე უნდა არჩიოთ რომელი იმაზე გაქვს დაყენებული Fortnite-ი, Fortnite-ის ფაილები. მე მაქვს C-disk-ზე დაყენებული, ასე რომ მე C-disk-ზე ავარჩევ და 28 ADA F-ი გაქვს დაყენებული F-disk-ზე და ეგეთებზე, მაშინ თქვენ F-ი უნდა არჩიოთ. მე ნუ გამოყვებით ამაზე. ეს თქვენზეა. როცა დააჭერთ თქვენ იმას, რომელსაც არჩევთ, მოკლედ მე გვარობა, ჩემსაც აქვს 4 core-ი, ასე რომ დავაჭერთ 4 core-ს, თუ როგორ გავიგოთ არის ტასმანის გადახვალთ და მე მისცემ performance და იქ წერია ყველაფერის. ყველაფერი. ამის მე ასე იგი დავაჭერთ 4 core threads და მე ამას აიღებ და ჩარდებთ ეს. ეს იქ გახდება, ამის მე შეგვიძლია გამოხდეთ აქედან. ეს გახდება თქვენი Fortnite launcher-ი, როგორც აი ეს არის თქვენი Fortnite launcher-ი. მაგრამ ამას არ აღარ გამოიყენებთ და თქვენ გამოიყენებთ აი ამას. ამ Fortnite launcher-ს. ამის მე მეგობრებო, მოგიწევთ რომ დააჭერთ ისე ამ პაპკას. optimization-ში კიდევ ერთხელ და Fortnite ეს ცხრა პროცესს დააჭერთ. მე არჩევთ აქედან რომ 1-ს არჩევთ მარტო. მოკლედ თუ კარგი კომპიუტერი გაქვს დააჭერთ ისევ high priority, თუ ანუ ცუძე კარგი გაქვს ცოტათი დააჭერთ above normal და ნორმალური ან ნორმალური კომპიუტერი თუ გაქვს. ასე რომ მე ვაპირებ დავაჭერ ნორმალურ კომპიუტერს, იმიტომ რომ ეხა ეს ლეპტოპია და შეიძლება თამაშობს. მე მისცემთ yes და უბრალოდ yes მისცემთ და კიდევ okay. ამის მე შეიცვლება ეს რაღაც setting-ები, თავისი შეცვლა ამ წამს და ეხა კი შემდეგ step-ზე გადავალთ. მეგობრებო, შემდეგი step არის რომ გადახვიდეთ პაპკაზე, ნუ პაპკაზე, ნუ სხვა პაპკა. მოკლედ როგორც კი გადახვალთ ამაზე, დააჭერთ local disk-ში. მოდი ჯერ ასე დავუწყოთ. დააჭერთ CD-ს, სადაც აქვს დაყენებული Fortnite, როგორც გითხარით. მე program files და მე გადაიპოვით Epic Games. მოკლედ Epic Games-ში აქ არის, მე Fortnite მისცემთ, Fortnite Games მისცემთ ისევ, binaries და Windows 79. ნუ თქვენ შეიძლება, ხო, 79 უნდა იყოს ესეთ. მოკლედ მე ჩამოხოთ ქვემოთ და იპოვით აი ამ 4 Fortnite იმას, client 64 shipping BS, EAC და launcher-ი. მოკლედ თითოულს უნდა გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, properties-ზე გადახვალთ.
მე გადახვალთ compatibility-ს. Compatibility-ში. Და ესეთი და ამე დაგხვდებათ. მე უნდა დააჭერთ აი ამ disable full screen optimizations და ასევე აქ დააჭერთ change DPI settings და ისე დააჭერთ override high DPI scaling. ამას დააჭერთ. მე მიცეთ okay, apply. ყველაზე უნდა გავაკეთოთ 4-ვეზე, ასე რომ წავიდეთ და ვიწყეთ. Properties compatibility ამას ისე ყველა ფერსონაჟი ანუ ყველა იგივე სტეპები უნდა გააკეთოთ ამ 4-ვეზე. ეხა ვამოწოვოთ თუ მე გაკეთებული მაქვს რა. კი, ესე დააჭერთ ამ მეებზე. Ну, მე გაკეთებული მქონდა აქამდე, დავტესტე სანამ თქვენ მოგაწვით ამ რაღაცებს, ასე რომ მაგით ვარ ჩემთან disable full screen-ა და ესენი დამზადებული უკვე, თორე თქვენთან არ იქნება ესეთი და უნდა გააკეთოთ ესენი, აი ეს ამ დააჭერთ ამებს და disable-საც უნდა აღნიშნოთ ესენი. მე apply-ს მიცემთ ისევ. და ამის მერე კი Fortnite-ს ჩართავთ. ოღონდ ახლა Fortnite-ს უნდა ჩართოთ აი ამით. Windows Fortnite 4C8E. ასე რომ დავიწყეთ და როცა ჩაერთვება შემოგიერთდებით. Моклет мне говорю, როგორც კი Fortnite-ში შეხვალთ, გადახვალთ setting-ებში, მაგრამ სანამ გადახვალთ setting-ებში, მინდა გითხრათ, რომ ანუ თუ არ იმუშავა ამ სტარტერმა, ხო, როგორც გითხარით, აი ეს გამოიყენათ, თქო, ამ Fortnite-ის დასაწყებად, თქო. ანუ თვითონ Fortnite-ზე ჩაერთოს. უბრალოდ გამოიყენეთ Epic Games-ის ისა ჩოლბეთ, როგორც არ თავდეთ Fortnite-ს, იმიტომ რომ ზოგიერთ შეიძლება არ იმუშავოს, მაგრამ ჩემთვის იმუშავა, მაგრამ ზოგიერთ შეიძლება არ იმუშავოს. ასე რომ, უბრალოდ ეხა კი setting-ებში გადახვალთ. ეს და ან Windows, ანუ Windows full screen-ზე, თუ full screen-ზე იყენა, ანუ გადმოიყვანთ Windows full screen-ზე. ამის მერე unlimited-ზე დააყენეთ, ნუ უშაცკინეთ როგორც დააყენეთ, ეგრე დააყენეთ. მე unlimited-ზე მიჩენა დააყენოს, დავაყენოს ამდეც აუა, VPS-ი. 3D რეზოლუცია დააყენეთ. ნუ უშაც ცუდი კომპიუტერი აქვს დააყენეთ აი ეს ნახევარზე და ეს ვირუკა ჩავს. იმიტომ რომ ანუ უკეთესად ითამაშებთ ჩემენზით და გირჩევთ კიდევაც. Low-end-ზე დააყენეთ მე ეს setting-ები, view disks near დააყენეთ shadow off-ი, anti-aliasing off-ი, texture-ები off-ი, low პროსტორად, effect-ი low და post-processing-ი low. ნუ ზოგიერთი შეიძლება დაგხვდათ რომ texture-ები medium-ი იყო, ჩემენზით low-ზე უკეთესია დააყენოთ, რომ მე FPS ცოტა მაინც აიწიოს. Since-ი გამორთეთ მეგობრებო, off-ი. motion blur-იც off-ი და shortcut-ი თუ გინდათ ჩართული იყოს თუ გინდათ არა. ამის მერე კიდე არის დაშენილი 1-2 step-ი, მაგრამ ესე იგი ეს ვისაც ცუდი კომპიუტერი აქვს, ისე გირჩეთ რომ აი setting-ები დააყენოთ, აი ხარაც გავაკეთე. ახლა კი apply და შემდეგი step-იც იწყება. მოკლედ, საბოლოო step-ი მეგობრებო, არის რომ გადახვიდეთ მოკლედ PowerPoint-ში ანუ შეხვიდეთ. Ну, ზოგი შეიძლება, ну, წესნა იმუშავოს ყველასთან, მაგრამ თუ არ იმუშავა, ანუ ცოტა რა. მაგრამ ანუ ეს საჭიროა რა. მოკლედ, მე უკან გადავიდეთ და აქ არის ორი რაღაცა. თქვენ შეიძლება მეტი იყოს, მაგრამ ანუ ჩემთან ორი არის. Balance-ი არის და Ultimate-ი. ჩემთან Balance-ი აყენია, მაგრამ recommended-ია თან. მე Ultimate მირჩენე დავაყენო. ანუ და გამოვთ ეგრევე, როგორც კი ამას Ultimate-ს დააყენოთ. გამოხოთ, იმიტომ რომ ანუ provides ultimate performance on higher end PCs. NPCs, ანუ უკეთეს კომპიუტერებზე, higher-ზე, ანუ კარგი მასშტაბა, გრაფიკებს აი თქვენებს, ასე რომ მე გიჩვენია. თქვენთვის თუ გინდათ balance-ი არჩეთ, მაგრამ მე ultimate performance-ი მიჩვენია. მე გამოხოთ აქედან და მე ისევ იმპაქტს შეხოთ, რაც გადმოწერეთ დღეს. Optimization შეხოთ და მე შეხოთ აფუძოთ უპროცესები შეგვიძლია. Command-ში შეხვალთ და მე ამას დააკოპიებთ ესე პირდაპირ. Ctrl-C, გამოხვალთ, აქედანაც გამოხვალთ, მე ჩაწერთ CS. აუ, ხო, command prompt-ი, მე დააჭერთ რომ მარჯვენა კოლკას დააჭერთ და run as administrator-ს მიცემთ. Yes მიეცით, მაგრამ მე და Ctrl-V, Enter მე ჩააგდებს იმას და Power scheme რაღაცა ultimate performance-ზე დაყენდა. მე გამოხვალთ აქედან და წესით უკვე უნდა მუშაობდეს თქვენი გრაფიკები და უკეთეს უნდა თამაშობდეს ეს Fortnite-ი და ეს FPS-ები უნდა აწეული ყოფილიყო და უნდა დაბუსტულიყო. იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიჭერთ ახლა. კარგად იყავით და განახავთ შემდეგში. ჩაუ ჩაუ.